კორის მუნიციპალიტეტის სოფლებში არსებულ ჭიდაობის სკოლებს შორის გუნდური პირველობა გაიმართა ძიუდოში. ტურნირში მონაწილეობა 7 სოფლის გუნდმა მიიღო. გამარჯობა ზერტის გუნდს ხვდა წილად, მეორე ადგილზე ატენის, ხოლო მესამე ადგილზე ქვახვრელის გუნდები გავიდნენ. გამარჯვებულებს იგელები, ფულადი ჯილდო და მედლები გადაეცათ. ტურნირი მიზნად სპორტის და ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას ისახავს. კორის მუნიციპალიტეტის სოფლებში სულ 7 ძიუდო სკოლა ფუნქციონირებს, ერთი კი თავისუფალი ჭიდაობის. ამ სკოლებში 250-ზე მეტი ბავშვი ვარჯიშობს. დღევანდელი ტურნირი გორის მუნიციპალიტეტის გამგეობის ორგანიზებით ჩატარდა. ტურნირი ტარდება გუნდური პრინციპით. მონაწილეობას იღებენ გორის მუნიციპალიტეტის ჭიდაობის კომპლექსური სპორტული სკოლის აღსაზრდელები. საპრიზო ფონდის სახით ფულადი განსაზღვრულია ფულადი ჯილდო პრიზიორი გუნდებისათვის, პირველი, მეორე და მესამე ადგილოსნებისათვის, ასევე შესაბამისი სინჯის თასები, მედლები და სიგელები. ტურნირის უმთავრესი მიზანია ძიუდოს კიდევ უფრო მეტად პოპულარიზაცია და ნიჭიერი პერსპექტიული სპორტსმენების გამოვლენა. ბავშვები კარგი მომზადებულები არიან, ძალიან კარგი შეჯიბრია. არის ფულადი თანხები, პრიზებად თასები, მედლები, სიგელები. Ну, ბავშვების ახალისების მიზნით დაინერგება მერე და მერე ესეთი შეჯიბრებები. დღეს გამართა შეჯიბრი და 29 კატეგორიაში ჩიდავე და ძლიერ ნაცნობი ყავდა, მაგრამ ჩვენ დამარცხება შეძლო. 46 კილოში ვიჭიდავე. ავიღეთ პირველი ადგილი და ძალიან რთული მოწინააღმდეგეები მყავდა, მაგრამ მაინც გავიმართე.